საქართველოში 23 საათია. ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. Salam, შეგობისა თქვენს ტელეკუთებში ყოველდღიური გარაცემა, ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან და მე ამ გარაცემის სამყარო უკეთესი ვასიკო ოდიშვილი გახლავართ. Americii șerte buștare și vizitat cu cartel parlamentareps, rogul să bebia ce mi-i toda dit caceps, americis vicepreședint Masakmaut s-a interesat ram Gamuatana Mihail Saakashvili. Garcul format este cu Han Mukle Shehodra vicepreședint Biden-tan, da, maschi de vertical, gada uhadet Madluba, Sakartulus, Harda Ceristuis, da, manas da gubara Mokitho Sakartulus prezident. Mokitho Gamuatanebia Baton Biden's cartulepta. Goriții scot mereu am cât smapati visemara. Grand scot mukcem sta mereu kideu, a ket guichtis madlobeb sta, a guavseb mukitrebi. Aba rogor hart, reforme bi rogor midis, ruse bi homar gaz uheben, economica homar chamoshrilau. Uher hund gomare ubași chagodeb scot me telers. Da, isa, batonu gigi, ramden miliardiani granti gamogatanat. Parem guichari teha, ragaz daktoan des gazo es, gahlete li halki. Arga mukutanebia? A, ese ghi, randenime milioane gamu cu examen, ce înmă strategie urmă partnerul meu, ha? Da, erti, tomara, șacris puli rom gagatanet, ischo mai înța gagabinat, tau ispași. Bună, privia. Lașa. Martalia Biden m-a marto mukit hua gamu cu examen, magram. Tlatm șralze arda urceni uart, radgan. Erti, tomara, șacrit, meti ikneba, ce înmă liberalul, democratul s-a pus lepze, așa nebul, sahem țipoși. Მოსახლეობას კომუნალური გადასახადების ახლებური წესით გადახდა დღეიდან მოუწევს. Სტატია სამსახაწოდებით საინფორმაციო სააგენტო IPN ავრცელებს. Შეგახსენებთ, რომ ეს ახალი წესი იმას გულისხმობს, რომ ადამიანებმა წყლის, დასუფთავების და ელექტროენერგიის ფული ერთად უნდა გადაიხადონ. წინააღმდეგ შემთხვევაში მათ სამივე ტიპის მომსახურების მიწოდება შეეზღუდება. ნედავ რატო მაინც და მაინც დღეს, ა? Ეტყობა გუშინ რაღაცაში დავიწვით. Ragața ისევ ვერ ვქენით და შეგვატყოთ ჩვენ მომთავრობა რომ ფული ვიშოვეთ. Ეტყობა ნაგვისურნიდან ჩვენმა გატაკებმა უფრო ყუათიანი საკვები ამოიღეს. Ეტყობა რომელიმე დევნილმა გუშინ უფრო დიდი თანხა დახარჯა თავის გამოკვებაზე. Უფრო ღონივრად მოუქნია ხელი მის გადასასახლებლად მისულ გამსახლებლებს და ჩვენ მომთავრობაზეც ესე იგი ყისიერი რეაქცია მოახდინა ამ სიგნალებზე. Მაგრამ ეგ არაფერი. Მე დარწმუნებული ვარ რომ ამ ქვითრის ამოქმედება ხელ შეუწყობს ჩვენს ქვეყანაში ტურიზმის განვითარებას. Aba, სხვა ქვეყანაში შეიძლება მთავრობასა და მოსახლეობას შორის ეცოდნენ ეგზოტიკური დამოკიდებულების ნახვა. Aba, სხვა რომელ ქვეყანაში რაღაც ადამიანს, რომელსაც უკვე ერთი თვეა ელექტროენერგია არ მიუღია და მაინც წყლის გადასახადის რიგში დგას. Მთავრობის ცვლილების ორად ორი საშუალება არსებობს. არჩევნებით ცვლა და ძალისმიერი გზით ცვლა. Და ვინ შეცვლის ძალისმიერი გზით? ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენს მუშაობას. Da, არც ერთი სიტყვა არ მოგვიტყუებია ჩვენი ხალხისთვის და რაც შევპირდით, ყველაფერს ვაკეთებთ და იმედი მაქვს რომ ამ ხელისუფლებასაც გადავაყენებთ და ამ პირობასაც შეუსრულებთ, თუ დაგვეხმარებიან და ჩაერთვებიან სხვა პოლიტიკური ძალები, რა თქმა უნდა ეს ჩვენ დაგვეხმარება. Ისე ძალიან საინტერესოა, რატომ არც ერთი ოპოზიციონერი არ ამბობს რომ არჩევნების გზით გავაბუნძულებთ ამ სულ გაყიდულ მთავრობას. A, ვიცი რატომაც არა, მე ხალხი იტყვის, ესენი სკამებისთვის იბრძვიან ეს ნაძირლები და ჩვენზე არავის ზრუნავსო. აი ამიტომ, თორემ რეიტინგი ყოველთვის ქონდა ქართულ ოპოზიციას. Არ გახსოვთ, როცა შეეძლოთ ხელისუფლების შეცვლა, მაშინაც სწორედ ამ მიზეზით არ ჩამოაგდეს ფოთოლი, რომ ვიღაცას არ ეთქვა ნახე-ნახე სკამების გულისთვის, როგორი ზედახორა გამართეს. დიახ, ასე ჯობს. Და ეს სააკაშვილი იჯდეს მაგ საშინელ სკამზე. სააკაშვილი დაფრინავდეს იმ 200 მილიონიანი მაიმუნური ბოინგით და სააკაშვილს მოეჭრას თავის საშვილიშვილი. Ai, ასე ჯიდა ოპოზიცია ამ არაადეკვატურ ხელისუფლებას. მეორე ლოყა ხომ მიუშვირა. Და რომ ქონოდა მესამე ლოყასაც მიუშვირდა. Მაგრამ დღეს ბურჯანაძემ რატომღაც გადაწყვიტა რომ უნდა გადააყენოს ეს ხელისუფლება და მშიერი დატოვოს მთელი ოპოზიცია. Არა, აწი მე რაღაც გავხდები. ძალიანაც არ მინდა რომ ჩემი მაღალი გადააყენონ, მაგრამ სახალხო კრების ნება ასეთია და მას წინ აღარაფერი აღუდგება. მაგრამ ქართულ ნინო ერთ რაღაცას გთხოვთ რა. Ამ წლის მიწურულს დაიწყეთ რევოლუცია. Ანუ ოპოზიცია რომ უკვე ექნება აღებული, ესე იგი, ხელფასები და ბონუს პრემიები იმ დროისთვის. ა, ეგრე აჯობებს.
ჩვენი სულ კურთხეული მეგობარი გაერო გვაგვირდება, გვიყურებს და გული სიხარულით ევსება, როდესაც ხედავს, რომ ჩვენს ქვეყანაში არაფერი უკანონო და კანონსაწინააღმდეგო არ ხდება. Ianuarში თბილისში დროებითი თავშესაფრებიდან დევნილი ოჯახების გამოსახლების პროცესში საერთაშორისო სამართლის ან საერთაშორისო სტანდარტების არსებითი დარღვევა არ მომხდარა. Ასეთ განცხადებას ავრცელებს გაეროს ლტოლვილთა უმაღლესი კომისარიატი. განცხადებაში ნათქვამია, რომ 2010 წლის ზაფხულთან შედარებით, როდესაც დევნილთა გამოსახლება ორგანიზაციამ გააკრიტიკა, ამჟამად პროცესი საგრძნობლად გაუმჯობესდა. დევნილთათვის საცხოვრებლად შეთავაზებული ადგილები, რომლებიც კომისარიატმა და მისმა პარტნიორებმა მოინახულეს, გამზადებული და დევნილთა განსახლებისთვის შესაფერისია. Mi-a განცხადებაში. Ai, ასე ყოფილა თურმე ყველაფერი, საერთოდ ყველაფერი მომხდარა კანონიერად და საერთაშორისო წესების და ნორმების ზედმიწევნითი დაცვით. Ახლა ზოგიერთი ჩასაფრებული მაყურებელი იკითხავს, თუ ესოდენ კარგად მოხდა ეს ყველაფერი, ეს დევნილები რატომ გააპროტესტებდნენ და ებრძოდნენ ამ გადასახლებას. Იკითხავთ და გეტყვით კიდევაც რაშია საქმე. Საქმე იმაშია, რომ ჩვენს დევნილებს ძალიან უყვარს ლიტერატურა. Განსაკუთრებით უცხოელი მწერლების ფანტასტიკა ხიბლა. Ხო და ამოვიდათ ახლა კელში სულ ამ ჰერბერტ უელსის ფანტასტიკის კითხვა. Ხო და ადგნე და ამ თავიანთი პროტესტის მეშვეობით აიძულეს გაერო, რომ კიდევ ერთი მოთხრობა დაეწერა. თავიდან ისე დააწყებინეს გაეროს ვითომ ქართველ დევნილებს დევნიან და აწვალებენ. ესეც მოგეხსენებათ, იმიტომ რომ როგორც ზემოთ აღნიშნე ფანტასტიკის კითხვა უყვარ. წაიღებენ ახლა ამ დასკვნას და პირველად წაკითხვის ბედნიერება ყველას ეწევა. ცოტახანი ჩაუჯდებიან და რომ მორჩებიან კითხვას, მერე ვეტერანების შესახებაც გამოვა ახალი რომანი სახელწოდებით ვეტერანი და მარადიული ცეცხლი. ახლა აბების ეთერში რეკლამიციის მიღების დრო. რეკლამიცინი ჩვენს ეთერში. Სოფლიო დემოკრატიისა და მყარი განვითარების გუშაგი გაერო აქვეყნებს ახალ უფრო მხიარულ და უფრო ჩამთრევ დასკვნას ქართველი დევნილების გადასახლების შესახებ. წაიკითხეთ ახალი დასკვნა და დარწმუნდით, რომ სოფლიო ლიტერატურაში სატირულ იუმორისტულ ჟანს ჯერ კიდევ შემოქმედებითი კრიზისი არ დადგომია. ახალი დასკვნა: ფოცხო სამოთხეთ მოგეჩვენება, გაერო თუ ხარ მაუც თუელი. ქართულმა ოპოზიციამ მოიფიქრა ხელისუფლების დამარცხების უნიკალური მეთოდი. მეთოდი გულისხმობს მაღალის დაცინვას, გაკიცხვას, შერცხვენას, გამაიმუნებას, გამასხარავებას და რა თქმა უნდა გაშიშვლებას. ახალი მეთოდი მეფეში შველია, აბა რაკნას გვ პატრონობს კაცი და ჩაცმულმა რანაირად ხო. სამი დღე და ღამე გვამზადა და სიხარულით აღავსო ჩვენი გულები ყველა დიდმა ტელეკომპანიამ იმ ამბავთან დაკავშირებით, რომ ჩვენი მაღალი და დიადი პრეზიდენტი მიუნხენში გაემგზავრა და სიტყვითაც გამოდიოდა მიუნხენის უსაფრთხოების საკითხებისადმი მიძღვნილ 57 კონფერენციაზე. და ისიც საქართველო ერთ-ერთი ყველაზე კორუფციული ქვეყნიდან Transparency International-ის მიხედვით კორუფციასთან ნომერ 1 მებრძოლ ქვეყნად იქცა. საქართველოს ხომ სოფლიო ბანკის მიხედვით ბოლო 5 წლის გათვალისწინებით ნომერ 1 რეფორმატორ ქვეყნად დასახელდა. ჩვენი წარმატებები პოსტსაბჭოთა სივრცეზე საყოველთაოდაა აღიარებული და ეს სხვა ქვეყნებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. ტერიტორიის იმ 80%-ზე, რომელსაც საქართველო აკონტროლებს, ბოლო 7 წლის განმავლობაში ჩვენ შევძელით წარმატებული მრავალეთნიკური საზოგადოებების შექმნა, სადაც მთავრობისა და ეკონომიკური საქმიანობისადმი ყველას მიუწვდება ხელი. ვენაცოალე ჩემს მაღალს. ისევ ისეთი მომხიბლელი და ლამაზად მოჟღურტულია. ისევ ისე ერთნაირად ახვევს თაბრუს და უმრავებს თვალს მტერსა და მოყვარეს. ისევ გვისახავს იმედებს და გვაცოცხლებს სანუყვარი მომავლის მოლოდინით. და ისევ აღაშფოთებს და აკვრევინებს ტაშს მთელი მსოფლიოს ლიდერებს. ვიშ რა კარგია! აღარც საკვებ პროდუქტებზე მინდა ფასების დაკლება, აღარც საწვავზე, აღარც კომუნალურ გადასახადებზე. საერთოდ ჩემი კარგი ან ოღონდ შენ მეყოლე კარგად. ოღონდ ყველას გააგებინე, რომ დიდებულად ვარ და აღარაფერი გვიჭირს. მე ისევ განვაგრძობ შენს პირად დავით კლდიაშვილობას და ყოველდღე ისევ ვიტყვი აქ ჩვენთვის და მხოლოდ ჩვენი ყურების გასაგებად, რომ ჩვენ ქართველ შემოდგომის აზნაურებს კიდეც გშია, კიდეც გწურია და კიდეც გცივა. მაგრამ შენ უინერვიული. ამ ჩემს სიმართლეს ხომ ძალიან ცოტა ადამიანი გაიგებს. აბა რა ხდა ახლა? სიხშირე შენ ვერ გამოგღლიტე და სხვა რაღაც ამჩენია. ასე ვიწრო სალონურ წრეებში მომიწევს ჩემი ნააზრევის გახმოვანება. უახლოესი თვეების განმავლობაში საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისია ცვლილებებს გაატარებს კომუნიკაციების სისტემაში და მოსახლეობას ახალ პროდუქტს შესთავაზებს.
საქართველოში სატელეფონო კოდები იცვლება. Ნუმერაციის ეროვნულ სისტემაზე გადასვლა აპრილიდან დაიწყება. Ნუმერაციის ეროვნულ სისტემაზე გადასვლის პროექტის ფარგლებში ცვლილებები მობილური ტელეფონების ნომრებს მაისიდან, ხოლო ქალაქის ნომრებს ოქტომბრიდან შეეხება. Ნუმერაციის ახალი სისტემით მობილური ოპერატორების ნომრები რვიანს ხუთიანი ჩაანაცვლებს. აჰა, ხო, ეს ყოფილა თურმე ნუმერაციის ეროვნული სისტემა. მოიცავა აქამდე რა სისტემაზე ვიყავით? Ara, batonem, tu ცდებით, იმიტომ რომ რვიანი ინდექსი სწორედ რომ ეროვნულ სისტემას ნიშნავს. Ხოლო ამ ინდექსის ჩანაცვლება ხუთიანით ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვაპირებთ ნუმერაციისა და კომუნიკაციების ნაციონალურ სისტემაზე გადასვლას. Ალბათ, მომავალში მისალმების ნაციონალურ სისტემაზე გადავალთ და მისალმების აღნიშნულ ყველა სიტყვას ჩავანაცვლებთ ხუთიანით. Და შესაბამისად, ჩემს გადაცემას ასე დავიწყებ. ხუთიანი ძვირფასო ტელემაყურებლებო, თქვენს ეთერშია ყოველდღიური აპები. Ra, gana naționalului sistema țudi, ja? Ara? Irikit mșuenierie, magram. Ara li saciro, am hutianis hvela perși, șemot enva, da ceagwehe. Telma irma vicitro, moma volda saertot, hvela, arcem nebze, hutiani unda șemot hasut. Raze gadis șeulebrivi demonstratis mutmineba da gamzleobi zvari. Da me takpebit kitva, ritorikulia magram. Me mutslili Vasiko Odishvili, mainz vapirdebi svadasva eronebis demonstrantebis ktsevas, da mtstilob čem šekitvaze pasuhis gacemas. Ager kidev erti ara șeulebrivi dasakvirebeli obiekti, romelic Egiptaši ukve karga khania tavisi uplebebistvis ibrzvis. Akidan mainz arzaval, tavi ukve gamitexes, magram chemi koqnis momaulistvis da chveni shvilebis tavisuflebistvis bolo amosunkvamde vibzolebt. Tu saciro ikneba sitsotsxlesats davtmob. E? Როგორ ჩამორჩენილა ეგვიპტე დემოკრატიისა და განვითარების გზას? Ამ ბეტრულმა ეგვიპტელებმა ისიც კი არიციან, რომ ჭეშმარიტ და დემოკრატიულ ქვეყანაში დემონსტრანტებს ტრადიციულად ორჯერ უტეხავენ თავს. Თუმცა უფრო მაღალი დემოკრატიული კულტურის მქონე ქვეყანაში დემონსტრანტებისთვის ორზე მეტჯერ თავის გატეხვას ფრიად წახალისებული და მხარდაჭერილია დემოკრატიული ინსტიტუტების მიერ. Ისე, ეგვიპტური დემოკრატიაც თუ ისევე განვითარდება, როგორც დემოკრატიის შუქურა ქვეყნები ვითარდება, მე ამ კონკრეტული დემონსტრანტის მომავალსაც ადვილად ამოვიცნობ. Ასე მრავალჯერ თავგატეხილი ეგვიპტელი ალბათ ბოლოს და ბოლოს გულს აიცრუებს მიტინგებზე სიარულზე და თავის თანამოაზრეებთან ერთად ეგვიპტურ პარტიას გააკეთებს. ხა დიდად პერსპექტიული შეიძლება ეგეც არ იყოს, მაგრამ ბოლოს და ბოლოს კაბინეტში მაინც იჩნება და თავი ექნება დაცული. აბა საინფორმაციო საიტი IPN-ი აუცილებს სტატიას სახელწოდებით. პატიმრების რაოდენობის მიხედვით საქართველოს მსოფლიოში მე-12 ადგილზეა. ამის შესახებ World Prison Population List-ის მიერ გამოქვეყნებულ ინფორმაციაშია ნათქვამი. დამეთანხმებით, სამწუხარო ინფორმაცია, მაგრამ არა უშავს. ჩემი ხელისუფლება აგრძელებს მუშაობას ამ მიმართულებით და მომავალ წელს ალბათ პირველ ათეულშიც შევალთ. ასე რომ არ ინერვიულოთ ზეპასო მოქალაქენო. დასაჭერი კიდევ ბევრი. ეგვიპტის პრეზიდენტი ხოსნი მუბარაკი შედის თავის სასახლეში. ცოლი ხდება შიშველი, რეზიდენცია აოხრებული. კარადას გამოაგებს და იქ დახვდება 200,000 ეგვიპტელი დემონსტრანტი. რა გინდათ, აგავ ეკითხება. ისინი კიდე უბრალოდ ვენ, ახლა რომ გითხრათ, საარჩევნო გარემოს გაუმჯობესება გვინდაო დაიჯერებო? აშვილი ეკითხება მამას. Мама, мама, мама ризрохები არსებობენო? Мама პასუხობს. Რაი შიშობენძაღლო, კიდევ სოფლის მეურნეობის სამინისტროში დაიწყე მუშაობაო? როგორ განვა ვითაროთ საბუნების მეტყველო და საინჟინრო მეცნიერებები? Თურმე სხვა მეცნიერებს უწავართებთ ფულს და ამ ფულს ინჟინერობას თუ მოვახმართ, ამით საინჟინრო სფეროს წინ წამოვწევთ. 2011 წლიდან გრანტის გაცემის წესი იცვლება. გარკვეულ ფაკულტეტებზე ჩარიცხული სტუდენტები მხოლოდ 100%-იანი გრანტის მოპოვების შემთხვევაში დაფინანსდებიან და სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოყოფილი 11 მილიონის მხოლოდ 20% მოხმარდებათ. Ამიტომ ჩვენ უზრუნველყოფთ იმას, რომ 80% როგორც მე ვთქვი, და ფინანსების წავა პრიორიტეტულ ფაკულტეტებზე, პრიორიტეტულ სახელმწიფოსთვის ფაკულტეტებზე. ჩვენ ეს უკვე გავაკეთეთ სამაგისტრო დაფინანსების სფეროში. Და შედეგი, რომელიც ჩვენ ნახეთ ახლა წლის ბოლოს, არის, რომ 12 ჯერ გაიზარდა მსურველთა რაოდენობა საინჟინერო ფაკულტეტებზე.
Saud sare gamchri yakhoba da saud sare mizan mimartuloba. Rats mtavaria turme rezultatis momtavits. Isi akhla rom fikrob khvtebi rom tskhonebuli papa chemits ar qopila chems ministrze naklebi gakanebis da nichis patro. Ai man moipikra chvens ojakhshi mzgavsi metodi. Omianobis mere puli rom shemogvaqlda. Gamogvitsqada abashvilebo khortsi rze da qveli eshmaqis gamogonili qopila da amieridan prioriteti boloksa da tarkhunas da kinzis chamaze unda gavaketot. Dar și dacă am bobda, gata, trebuie ceva tare, dar da, urmă, nu-i și în sam și blos, supro, vegetarianeli, mamulișule, bișir deba. Și în racat sui zamdit. Su și mșilo ba, tu sahar biolot, migoașta, da, izule boli bivi, ca uit, torme cer, ca gozar, da, arhunis de bodog, ismah mare. Ai aseiho, egam bavi, sațcali babu, dar sunt nebuli, horom, vegetarianele bat gagzida. E, alba, trogur gauk, da, misli stau zaic, arga, mozurdeli, mozurdeli, dau cali, da, gemrial, da, sunt, șevecățit. Sara că tot sistemul se raunda, raunda de erticargi, radariunda, homunda, kiunda, nandvila tunda. Americanii senatorebis ახალი ინიციატივა. Republicanul senatorebma Pentagonis ხელმძღვანელს oficialuri წერილით მიმართეს და raketsats inaamdego tavdatsvis sistemis elementis sakartveloshi damontajeba shestavazes. Saubaria saraketo tavdatsvis radarze romlis gantavseba tavdapirvelad turketshi igegmeboda. Tumtsa senatorebi atskhadeben rom sakartvelo am radaristvis qvelaze khelsaqreli adgilia. Vish, rasasikharolo informatsia. Amerikul radar rajob sakutar kveqanashi. Kai tsivtsiv omsats khom araperi ajobet. Martalii era cât să-ți negoi iarăși rărgu acum magram. Da, montajul în America le am radars. Romelit momentul urat a muacen să catelos teritoriaze gamosroliu ragedas. A muacen asta momablis cartul istoric o secne pe utuarit caro. Tu radros guesrolam terma exa tu is rageda. Razomisi cu rageda rad ipis rad gilas daeta. Să cutar să menținem nașnom și americanii radarebis mnișnoloba cartul își sacanți pe obriubis mșene blubașii ki. Xas gausams să cartelu americanii șerte bolii statebis mi-au coprobas. Ima să situisem. Cartul ebi odit gane uiaragot ipsoten. Raket sați în aglego. Tau dați sistema. Homarali să cartul ebi mnișnoloba. Tau aria radari igos. Jump tail. Საქართველოს ხელისუფლებამ კიდევ უფრო დიდი მზრუნველობა გამოხატა მსხვილი გადამხდელების მიმართ და გადაწყვიტა კიდევ უფრო შეუწყოს ხელი მათ მიერ სახელმწიფოს დაფინანსებას. Მსხვილი გადამხდელებისთვის შემოსავლების სამსახურში ახალი სერვის ცენტრი გაიხსნა, რომელიც მიწვეულ მსხვილ გადამხდელებს შემოსავლების სამსახურის უფროსმა დაათვალიერებინა. გიორგი ცხაკაიას თქმით, ახალი სერვის ცენტრის დახმარებით გადამხდელებს შეეძლებათ მიიღონ ნებისმიერი სახის კონსულტაცია და მომსახურება. კი, გეთანხმებით. ახალი ყველაფერი კარგია კომუნალური გადასახადების ერთიანი ქვიტრის, კონსტიტუციის, ნავთობისა და პროდუქტების ფასების, მინისტრთა კაბინეტისა და კიდევ რამდენიმე რაღაცის გარდა. Dar acum mai zăm aici că e servicii centri ikneva, sudi. Ise, ძალიან საინტერესოა რა განახლდა და მაინც რა შედის ახალ მომსახურებაში და ახალ ტექნოლოგიებში. Albat, შენობაში შედიხარ თუ არა, პირველივე სალაროს პანჯერას ასე აწერია, ყოველ თვიური სამთავრობო შესაძინ. Მეორეს, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ფონდი. Მესამეს, სავალდებულო შენაძენების განხორციელება განვითარებად ტურისტულ ზონებში. Მეოთხეს სხვა დანარჩენი წვრილმანი და გაუთვალისწინებელი ხარჯები. Და ბოლოს, მეხუთე ფანჯარას აწერია ბიუჯეტში ოფიციალურად შესატანი გადასახადები. Ეს ჩვენი მსხვილი გადამხდელი რო ჩამოულის რიგის მიხედვით ყველა ფანჯარას, თუ ბოლო მეხუთე ფანჯარაში შესატანი ფული აღარ დარჩება, ამისთვის უკვე არსებობს მეექვსე. Კარგი, ხო, რომელიდანაც გამოდის სოსო თოფურიძე მომღიმარის სახით და ყავაზე და შოკოლადზე პატიჟებს ბიზნესმენს. Შემდეგ კი პირდაპირ ეთერის საშუალებით წარსდგება ჩვენს წინაშე და მოგახსენებს თუ როგორ არ გადაუხადა მის მიერ შოკოლადზე დაპატიჟებულმა ბიზნესმენმა სახელმწიფოს გადასახადები. ესეც მომსახურების ახალი ცენტრი. მაგრამ იცით შიგნით თურმე როგორ თბილა და თან ყოლა გიღიბის. Ახლა აბების ეთერს უთმო პოლიტიკოსებს და მათ მიერ გამოთქმულ აზრებს, რომლებმაც პირადად მე ბაგეზე ღიმილი მომგვარა. იცინიან და იცინიან პოლიტიკოსები. მეხუთე ადგილი. Მე რაღაცა მაქვსო, შოთას არ ვეტყვიო. Ანუ მეხუთე ადგილზე გავიდა შოთა უტიაშვილი, რომელსაც რუსეთი ისევ ჯინაზე უმალავს სახელმწიფო საიდუმლოებებს. Ჩვენ აღვეთ საკითხი, რომელიც შეეხებოდა სამხრეთის ტერიტორიაზე დამონტებით შეიარაღების განთავსებას, საუბარია ტოჩკაუებზე და სმერჩებზე და მოითხოვოთ რუსებისგან ოფიციალური პასუხი, არის თუ არ ეხა იარაღი, სამცხეთ პასუხი ვერ მიიღეთ.
მეოთხე ადგილი. მეოთხე ადგილს დაჯერდა გაეროს ლტოლვილთა საქმეების უმაღლესი კომისარიატი, რომელიც ერთგვარად საქართველოს მთავრობის ქვევრის მოვალეობასაც ასრულებს. ანუ, რასაც ესენი ჩაზახებენ, ისინიც იმას ამოზახებენ. Ianuarში, თბილისში, დროებითი თავშესაფრებიდან დევნილი ოჯახების გამოსახლების პროცესში საერთაშორისო სამართლის ან საერთაშორისო სტანდარტების არსებითი დარღვევა არ მომხდარა. Ასეთ განცხადებას ავრცელებს გაეროს ლტოლვილთა უმაღლესი კომისარიატი. მესამე ადგილი. Მესამე ადგილი მყარად დაიკავა ჯერ კიდევ პატალა ნინო ბულძანაძე, რომელსაც ისევ გონია, რომ ზეთ უნახავს მართლა შეუყვარდა ურჩხული. ბაყახს თუ აკოცებ, უფლისულად გადაიქცევა და კიდევ აი ეს მოხდება. ყველაფერს ვაკეთებთ და იმედი მაქვს, რომ ამ ხელისუფლებასაც გადავაყენებთ. მეორე ადგილი. Მესამე შემდეგ არც საპატიო მეორე ადგილი არავის დაუთმო ქალბატონმა ნინო ბურჯანაძე. ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენს მუშაობას და არც ერთი სიტყვა არ მოგვიტყუებია ჩვენი ხალხისთვის. პირველი ადგილი. Და ბოლოს სანუკვარ საპრიზო და საამაყო პირველ ადგილზე გავიდა კუდა ხარი, რომელიც თავისთვის არ იყო და სხვებს ბუზებს უგერიებდაო. გავიარეთ რა მეტად რთული პერიოდი ჩვენ ქართველები ვაცნობიერებთ, რომ ყველას პატარა და დიდ სახელმწიფოებსაც საერთო პასუხისმგებლობა აკისრიათ. მე შევპირდი პრეზიდენტ ყარზაის, რომ დავეხმარებით პოლიციის რეფორმირებაში. ეს გახლავთ გადაცემა ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. ნუ მიიღებთ სხვა აბებს.